გზაბით ორიენტები ერთიანი ეროვნული დამოცდების ფარგლებში 70 თიმიაში აბარებენ. ამით 2012 წლის ერთიანი ეროვნული დამოცდები სრულდება. დღესვე დასრულდება 2012 წლის მასწავლებლების სასერტიფიკაციო დამოცდები. საქართველოს მასშტაბით აბიტურიენტებისთვის ერთიანი ეროვნული დამოცდები 28 ივნის დაიწყო. ასეთი ფორმატით ერთიანი ეროვნული დამოცდები წელს უკანასკნელად ჩატარდება. მომავალი წლიდან ახალი სადამოცდო მოდელი 8+1 ამოქმედდება. Წელს ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა ყოველგვარი ხარვეზებისა და ინციდენტების გარეშე ჩაიარა. ბოლო გამოცდა აბიტურიენტებისათვის ქიმიაში, ხოლო პედაგოგებისათვის სამოქალაქო განათლებაში, ფიზიკასა და უცხოენაში ჩატარდება. გამოცდები დღეს 3 საათისთვის დასრულდება. საბოლოო შედეგები 25 აგვისტოსთვის გახდება ცნობილი.